Christian Democrats მთავრობას მშობიარობის დაფინანსებას თხოვენ მაგდანიკაშვილის განმარტებით იაფი დაზღვის პაკეტში აუცილებელი ოფოს მშობიარობის პუნქტი ჩაიდოს. მშობიარობა საქართველოში საკმაოდ ძვირი ღირს ის საშუალებაც ბევრ ოჯახს არ აქვს აცხადებს მაგდანიკაშვილი. Christian Democrats მიიჩნევენ რომ სახელმწიფოს მიერ მშობიარობის დაფინანსება შობადობის გაზრდას შეუწყობს ხელს. მშობიარობა დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სამედიცინო მომსახურება და განსაკუთრებით რეგიონებში ოჯახებს ძალიან უჭირთ ამ საჭირო თანხის გადახდა. ეს ხდება მაშინ, როდესაც არანაირი დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან მიზნობრივი არ არსებობს მშობიარობაზე. Არც მრავალშვილიან ოჯახებს, არც სტუდენტებს, არც ახალგაზრდა დედებს ხელისუფლება არ ეხმარება. ამიტომ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია მოვითხოვოთ, რომ იაფი დაზღვევის პაკეტში ჩაიდოს მშობიარობის კომპონენტი.